ცირი ამონარიდი ტექსტიდან ბერტოლდ ბრეხტის ეს ტექსტი შეარჩიათ, იმიტომ რომ იგი ეძღვნება სახელწოდებას ემიგრანტი და მას ესეც ჰქვია. სახელწოდება ემიგრანტი. ემიგრანტი სიტყვა ბჭყალებში აქვს ბრეხტ ჩასმული. ყოველთვის დაrat მომაჩდა სახელი, რომელიც გვიწოდეს ემიგრანტები. ემიგრაცია ნიშნავს გადასახლებას. ჩვენ კი საკუთარი ნებით არ აღვიჩევია სხვა ქვეყანა. სხვა ქვეყანაში დასაფუძნებლად არ გადავსულართ, არამედ გავიქეცით. ანუ აქ ბრეხტი გულისხმობს იმას, რომ ეს არ ყოფილა ნებისმიერი ემიგრაცია და მადაუნებურად მოხდა. თუმცა ემიგრანტის სიტყვა ორივე აღნიშნავს, უბრალოდ მეტყობა ბრეხტის ყურში უარყოფით კონტაქტებთან იყო ეს დაკავშირებული. ჩვენ გავდევნეს, გაგვაძევეს, ხოლო ქვეყანა, რომელმაც შეგვიფარა, არ წარმოადგენს ჩვენს კერას. ჩვენ ვერ ვისვენებთ და საზღვართან ველი დაბრუნების დღეს. აგზნებით ვუცდით ყველა ახალ ჩამოსულს და კითხვებს უსვამთ მათ. ჩვენ არაფერს ვივიწყებთ, არც უარს ვამბობთ რაიმეზე, არც ვპატიობთ მომხდარს, მე აქვს ეს ყურადღება. არა. ჩვენს თავშესაფრამდე აღწევს ყვირილი. ჩვენ თავად ვართ ხმაური დანაშაულის, რომელიც საზღვარზე ხდება. თითოეულ ჩვენთაგანი დახეული ფეხსაცმელით დააბიჯებს იმ რაულობით სირცხულში, რომელიც დღეს ჩვენს მიწაზე ხდება. მაგრამ არც ერთი ჩვენთაგანი აქ არ დარჩება. რამეთუ ბოლოს სიტყვა ჯერ არ თქმულა. აი ეს არის ბრეხტის შეიძლება ერთ შეხედვით მოგეჩვენოთ მეტად გაჟღენთილი პათოსით, მაგრამ ინტელექტუალური ადამიანის დაწერილი ტექსტია, რომელიც შემართულია იბრძოლოს და რომელიც არ ნებდება. და კიდევ ერთი დოკუმენტი, რომელსაც ამ ჩანაწერის ფარგლებში წარმოგიდგენთ, ეს გახლავთ შტეფან ცვაიგის ტექსტი, ძალიან საინტერესო ტექსტია, სამყარო გუშინ ჩხილებში ავსტრიის დაცემა, სამი წერტილი. ავსტრიის დაცემამ ჩემს პირად ცხოვრებაში წარმოშვა ცვლილება, რომელიც თავდაპირველად უმნიშვნელო და წმინდად ფორმალურად შევაფასე, წერს ცვაიგი. მე დავკარგე ჩემი ავსტრიული პასპორტი და გაძლიერებული გავხდე ბრიტანეთის ხელისუფლებისთვის მეთხოვა მისი შემცვლელი დოკუმენტი. დოკუმენტი, რომელიც იქნებოდა სამშობლოს უქონელი ადამიანის პასპორტი. ჩემს კოსმოპოლიტურ ოცნებებში ხშირად წარმომედგინა, თუ რა ბრწყინვალე და მოსახერხებელი იქნებოდა ცხოვრება ქვეყნის გარეშე, წერს ცვაიგი. როდესაც არ გეკნებოდა კონკრეტული ვალდებულებები და ამგვარად ყველა ქვეყნის კუთვნილება იქნებოდა. მაგრამ კიდევ ერთხელ დავწმუნდი, თუ რამდენად არასრულია ადამიანის ფანტაზია და როგორ არ გვესმის ყველაზე მნიშვნელოვანი შეცდებები, ვიდრე არ განვიცდით მათ. ეს კი მაშინ მოხდაო, წერს ცვაიგი, როდესაც ინგლისელი მოხელის ოთახში აღმოჩდიო, მას შემდეგ რაც დიდი ხნის მანძილზე ვიცდი გრძელ მოსაჩრელში, თხოვნელთა სკამზე ჩამომწდარი. სწორედ მაშინ მივხვდიო, თუ რას ნიშნავდა უცხოელებისთვის ჩემი პასპორტის ქაღალდზე გაცვლა, განსაკუთრებით როცა მანამდე ავსტრიული პასპორტი მქონდაო. ნებისმიერ ავსტრიელ მოხელესა თუ პოლიციას ჰქონდა ვალდებულება გაეგრძელებინა ჩემი პასპორტი, რადგან ქვეყნის კანონიერი მოქალაქე ვიყავიო, ჯერ კიდევ გუშინო. ხოლო უცხოელის დოკუმენტის მიღება, რომელიც ინგლისელებს უნდა მოეცათ, უნდა მეთხოვაო, ამბობს ცვაიგი. ეს იყო მადლი, რომლის წართმევა ნებისმიერ დროს შეეძლოთ. ერთ ღამეში ერთი საფეხური ჩამოქვედდიო, ერთ ღამეში იგულისხმება ღამე, როდესაც ავსტრია დაეცა. ჯერ კიდევ გუშინ უცხოელის სტუმარი ვიყავიო, ჯენტლმენი, ჯენტლმენს კურსივით წერს, რომელიც ამ ქვეყანაში ხარჯავდა საერთაშორისო შემოსავალს და იყიდა გადასახადებსო, შესაბამისად მეტად პატივსაცემი ადამიანი იყო, დღეს კი ემიგრანტად ტოლვილად ვიქეციო და ტოლვილი ბჭყალებში აქვს ჩასმული. მე ჩამომაქვეითესო, წერს ცვაიგი, თუმცა არ შემილახეს ღირსებაო. ამის გარდა დღეიდან უცხო ქვეყნის ვიზა იმ ფურცელზე უნდა მიმეღო, რომელსაც გასცემდა, ვთქვათ, ინგლისის ხელისუფლება, რამეთუ ნებისმიერ ქვეყანაში არ ენდობიან ჩემი კატეგორიის ადამიანებს და განმარტავს, რა კატეგორიის ადამიანებზეა ლაპარაკი. ვისაც არ აქვს უფლება და სამშობლო, რომელთა დაბრუნებაც ამის აუცილებელი შემთხვევაში საკუთარ ქვეყანაში შეუძლებელია. ანუ რომ, ვთქვათ, ვერ გაგასახლებენ, დეპორტაციას ვერ გაიკეთებენ შენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ქვეყანა არ გაქვს. და ამ ძალიან საინტერესო რაიმეს აი ამ ტექსტში და ამით ვამთავრებთ ამ ამონარის ცვაიგის ტექსტის. ერთი რუსი ემიგრანტის სიტყვები მომაგონდა: უწინ ადამიანს არსებობისთვის სული და სხეული სჭირდებოდა, დღეს პასპორტი სჭირდება, თორემ ისე ადამიანად არ აღიქვამენო. აი დიდხანს ვეძებე და ვერსად ვერ ვიპოვე, ვისი იყო ეს ტექსტი.
ძალიან საინტერესოა, ანუ ეს ტექსტი, ეს წიანდება. უცი ჭირდებოდა სული და სხეული და დღეს პასპორტი ჭირდება. ზუსტად კარგად ასახავს ემიგრაციის ტრაგედიას. ანუ პირველ და მეორე მსოფლიო ომამდე და ომის შემდგომ არ იყო ასეთი მძიმე პასპორტის და რა თქმა უნდა მაშინაც რეგულირდებოდა გადაადგილება საცხოვრის ცვლა და ასე შემდეგ. ზოგ ქვეყანას ჰქონდა საბჭო რეჟიმი, ზოგს არა, მაგრამ აი ემიგრაციამ, განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ემიგრაციამ მეტად გამოკვეთა აი ესე ძლიერ სახელმწიფოები, როგორც ავსტრია იყო, აი ესეც სვაიგი განიცდის ამ ტექსტში, ავსტრიასაც კი შეეხო მსგავსი სირთულე. ემიგრაციამ კი გამოკვეთა, რომ საზოგადოებას მოწყობისთვის ჭირდება უფრო მეტი, როგორ ვთქვა, უფრო მეტი საკანონმდებლო ბაზა და უფრო კაცრად რეგულირებული უნდა იყოს თითოეული ადამიანის უფლებები და სწორედ ადამიანის უფლებების გაძლიერებული განვითარება მეორე მსოფლიო ომს და ემიგრაციის შემდგომ პერიოდს და მათ სირთულეებმა კიდევ უფრო მეტად დააჩქარა და განვითარა. ადამიანის ძირითადი უფლებები გაისაზღვრა და ასე შემდეგ. და ძალიან საინტერესოა, რომელ რუს ემიგრანტს ეკუთვნოდა ეს სიტყვები. მე კიდევ მოუძებნი სპეციალურ ლიტერატურაში და როგორც კი ვიპოვი, ჯერარ ვიპოვი, აუცილებლად გაგიზიაროთ. აი ეს იყო სვაიგის დოკუმენტი, რომელიც მინდოდა თქვენთვის გამეცნო. მაშინ სადამე ამ ლექციის ფარგლებში ჩვენ წავიკითხეთ სვაიგის ტექსტი სამყაროს გუშინ, ავსტრიის დაცემა, ბერტოლდ ბრეხტის სახელწოდება ემიგრანტი, კლაუს მანის გარდამტეხი მომენტი და ოსკარ მარია გრაფის ძალიან საინტერესო ტექსტი დამწვით. კიდევ ერთ ლექციას მიუძღვით ჩვენ გერმანული ემიგრაციის დოკუმენტებს, მეათე რიგით მეათე ლექციას. ამ 4 ტექსტის შეჯამების სახით შეგვიძლია თქვა მოკლე რეზუმე რო გავაკეთოთ შემდეგ. პირველი აქტუალური თემატიკა რა იყო გერმანული ემიგრაციის გასაკუთრებული პირველი ტალღის შემდეგ? წიგნების დაწვა. ანუ ეს იყო იდეოლოგიური ბრძოლა. ეს უკვე ნაკლებად იყო რა თქმა უნდა პოლიტიკური ბრძოლა, ეს უფრო იდეოლოგიური ბრძოლა იყო. და სხვათაშორის მსგავსი მოვლენა, ესეთი მასიური და თვალსაჩინო დაწვა, დემონსტრატიული დაწვა არა, მაგრამ შავისის კეთება, ეს რა თქმა უნდა გერმანელების მოგონილი მაინც და მაინც არ ყოფილა და მსგავსი ქმედებები ახასიათებდა საბჭოთა რუსეთსაც. როდესაც შექმნილი იყო სპეციალური კომისია, გარდა იმისა, რომ ცალკე თემაა ზოგადად ცენზურა, გარდა იმისა, რომ მთელი რიგი ავტორების ნაწარმოებები იყო ცენზურირებული და ერთად ყურადღება, თუ მე ვიყავი ავტორი, რომლის ერთი ნაწარმოები ან ორი დაემორჩილებოდა ცენზურას, მე მე რაც არ უნდა დამეწერა, ძალიან დაბალი იყო ალბათობა იმის, რომ ის დაიბეჭდებოდა, იმიტომ რომ ავტომატურად ვიყავი ეგრეთ წოდებულ შავ სიაში მოხვედრილი. ეს ერთი, მაგრამ ცენზურას ახლა არ ვეხებით. ახლა ვეხებით სპეციალურ კომისიებს, რომელიც შექმნა საბჭოთა რუსეთმა იმისათვის, რომ ამ კომისიებს ემოგზაურა, წარმოიდგინეთ რამ ხელა ქვეყანაა რუსეთი, ყველა ოლქში, ყველა ქალაქში, ყველა სოფელში, იქ ხომ ყველგან ბიბლიოთეკა იყო დაარსებული. ყველა ბიბლიოთეკიდან ამოეღოთ, სპეციალურ ფონდებში გადაეტანათ, ან ნაწილი გაენადგურებინათ წიგნები. ეს სხვა კი არაფერი იყო, როგორც დემონსტრაციული დაწვა 33 წელს. იგივე იყო, რომ სხვა გამოვლენა ჰქონდა. და იმ ფონდში შემდგომ ეს წიგნები კლასიფიცირდებოდა, ვთქვათ, პირველი კატეგორიის, ყველაზე მეტად აკრძალული, მეორე კატეგორიის, ნაკლებად აკრძალული, მესამე კიდე უფრო ნაკლებად აკრძალული და ასე შემდეგ. ანუ ეს უფრო დახურული ფონდი იყო და ძალიან ბევრი ტექსტი მაშინ დაიკარგა და რაზეც ოსკარ მარია გრაფი ამბობს, სწორედ რომ ჩემი საფუთები დაიყოლეს, ზუსტად იგივე ხდებოდა მაშინაც. ძალიან ბევრი რუსი ავტორის ტექსტი, რომელიც მომზადების პროცესში იყო ან ხელნაწერი დასრულებული იყო, რადღირს მხოლოდ ეს ტექსტები დაიკარგა. რადღირს მხოლოდ რომ წაიკითხოთ აი ექიმ ჟივაგო რა საინტერესო წასაკითხი წიგნია. მაგრამ თქვენ რომ წაიკითხოთ ექიმ ჟივაგოს თავგადასავალი, წიგნის თავგადასავალი, იცით რომ ის გამოქვეყნდა იტალიაში პირველად. ფელტრინელი იყო ეს გამომცემელი, რომელიც ის გამოაქვეყნა. და დე ანჟელო იყო იტალიური კორესპონდენტი, რომელიც მაშინ მოსკოვში მუშაობდა. და პასტერნაკი გაიცნო და პასტერნაკმა გააცა ხელნაწერი, ხა ეს გეუბნებით ვერ წარმოიდგენთ როგორ მოკლედ, და ხელნაწერი გადაიგზავნა იტალიაში და გამოიცა.
აი თქვენ რომ იცოდეთ რა სირთულეები შეხვდა წიგნს საბჭოთა რუსეთის მხრიდან ხელნაწერს რომელიც იტალიაში იყო ვიდრე გამოიცემოდა რა სირთულეები შეხვდა გამოცემიდან შემდგომ რომ სხვა ქვეყნებში არ გამოცემულიყო აი რამდენად ჯივაგოა საინტერესო წასაკითხი ექიმი ჯივაგო ზუსტად იმდენად საინტერესო წასაკითხია ამ წიგნის მოგზაურობა და ამბობენ რომ ყველა წიგს თავის ბედი აქვს და სწორედ აი ამ წიგს რაღაც განსაკუთრებული ბედი დახვა სპეციალური სიებიც რო დგება ხოლმე აგზავნული წიგნების ყოველთვის ხუთეულში ან ათეულში ახოლმე ეს წიგნი ცნობილი წიგნების რომელიც აიკრძალა ანუ ერთი თემა ეს გახლავთ აი წიგნების კონფისკაციის დაწვის განადგურების თემა მეორე თემა გახლავთ ესპანურ ემიგრაციაში იყო ეს თემა აი ემიგრანტი რო ბრუნდება სახში მაგრამ ამ შემთხვევაში კლაუსმანი ჩვენ გვთავაზობს სახში დაბრუნებას ცოტა სხვანაირად. ჩვენ რომ ნახეთ ესპანურ ემიგრაციაში დაბრუნების თემა იყო, როდესაც უკვე უნდა დასრულებულია, მას აღარავის დევნის, მაგრამ ემიგრანტი ვერ პოულობს იმას, რაც დატოვა, დაწყებული ქუჩიდან სახლიდან ასე შემდეგ, იმიტომ რომ დაინგრა ყველაფერი სამოქალაქო ომის დროს. არამედ ვერ პოულობს იმ სულიერებას, მის ნაცნობებს, მეგობრებს და ასე შემდეგ. ეს რასაც კლაუსმანი გვთავაზობს ეს ტექსტი გახლავთ. ჯერ კიდევ როდესაც ტერორი მეტად მწვავეა და აღწერს თვითონ ტერორის პროცესს. ასე რომ აი ემიგრანტის დაბრუნებაც ოცნებებშიც ესე ძალიან მნიშვნელოვანი მეორე თემა გახლავთ. სახელწოდება ემიგრანტი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამით ბრეხტმა ამ ტექსტში ჩვენ გაგვიზიარა თუ როგორ ორი რამ გაგვიზიარა. პირველი როგორ განიცდის ის ამას და მეორე როგორ განიცდის ხო თითქოს რა მნიშვნელობა აქვს, როცა ასობით ათასი ადამიანი იღუპება, რა მნიშვნელობა აქვს, რას დაგარქმევენ, მაგრამ ამაში ბრეხტი ხედავს გარკვეულ სიმბოლიზმს და სულს ხაზი გაუსვას იმ გარემოებას, რომ ეს იძულებითი იყო, რომ ეს არ იყო ნეფსით გადადგმული ნაბიჯი, რომ ამბობს რომ და რა თქმა ძალიან ოპტიმისტურად ამთავრებს. არც ერთი ჩვენთანანი აქ არ დაგრჩება, ამით ბოლო სიტყვა ჯერ არ თქულა. მაგალითად ამბობთ, ჩვენ არაფერს ვივიწყებთ, არც უარს ვამბობთ რაიმეზე, არც პატიობთ მომხდარს, არა. ანუ ეს ემიგრანტული პათოსი მეტად საინტერესოთ არის. გამოხატული ბრეხტის ტექსტში და შტეფან ცვაიგის ტექსტი სამყარო გუშინ ავსტრიის დაცემა შეგვიძლია განვითარდეს არა მხოლოდ როგორც კონკრეტული ავტორის და დარწმუნებული ბრძანდებოდეს, რომ ცვაიგს მხოლოდ საკუთარ ბედზე რეფლექსია მარ დააწერინა ეს ტექსტი, არამედ რო განვიხილოთ ზოგადად და ზოგად ჭრილში დავინახოთ თუ რა მნიშვნელობა აქვს საზღვრების და სამართლებრივი მოწყობის ქვეყნის და თუ რა საშინაო და საცოდა მდგომარეობაში აღმოჩნდებიან ადამიანები, აღმოჩნდება ადამიანი, რომელსაც არ აქვს სამშობლო. აი ეს 4 თემა გახლდათ ამ 4 დოკუმენტის ძირითადი საყრდენი, ამ 4 დოკუმენტამ გაშალა ეს თემა და შემდგომ მეათე ლექციაში შევჩერდები ძალიან საინტერესო მიმოწერაზე გერმანელ ავტორებს შორის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.